მოგესალმებით. ყოველ კვირას ხედავთ ხოლმე მე და ჯიმი ბნელ ოთახში ზუმით უკავშირდებით ერთმანეთს და თქვენ გვიყურებთ. რამდენიმე ათასი ადამიანი გვიყურებს, რაც საოცარია ჩვენთვის, საამაყოა და ძალიან გვიხარია. მით უმეტეს, რომ ბოლო დროს ძირთად წუწუნებთ და მოვიოხებთ ხოლმე გულს. ხო ეგრეა, ჯიმი? ო, ახლა მარტო ჩვენი ბრალიც არ არის, რაღაც საშინელ ვითარებაში მიმყოფებით. მეც ეგრე მეგონა, ჯიმი, და მართალი გითხრა, ეხლა ვაპირებდი, რომ ასევე მეწუწუნა. მოდი ჩემი თემით დავიწყოთ. აჰა, იწუწუნე ნიკო. იმიტომ რომ ჯიმი, ნახე, რამდენიმე დღის წინ აცრილთა ღონისძიებაზე ვიყავი, რაღაც ხალხი ვიყავით, რაღაც რაოდენობის და რამდენიმე ადამიანი იყო, შოთა დიღმელაშვილი, იგივე ყოფილი გაგარინი და ლაპარაკობდა, ერთი ბიჭი მოვიდა და შოთასთან უნდა ლაპარაკი, როგორც მივხვდი, რომ ისაო რაღაცაო და მაიმედებელი მითხარიო და იმან რაღაცის თქმა დაუწყო და მე არ მთვრალი ვიყავი მე და მეც მივაჭერი, მეთქი აპაპაპ, იმედია კარ გაჭაჭანდება, არაფერი არანაირად საში არ არის და იმბიც ახლა მაინც იმედიც არ უნდა და უბრალოდ ლაპარაკი უნდა და მაგრამ მოკლეთ რა და ეხაც მაგ განწყობით მოვედი მაგრამ უცებ დაждომამდე ჯიმი ვნახე ჩვენი პრემიერ მინისტრის ფრაზა ოპტიმისტური ის სიტყვა არ არის მოდი წავიკითხავ რა იმიტომ რომ ამან გამომიყვანა რომ ჩვენ გვაქვს უპრეცედენტო ეკონომიკური ზრდა მთელ მსოფლიოში ჩვენ რატო გვაქვს მთელ სოფლიოში ეს არის შედეგად ჩვენმა მოსახლეობამ ეს ნიჰილისტური დეპრესიული დამოკიდებულება შეცვალა დაიწყო დოვლათის შექმნა დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს ტურისტების მძლავრი ნაკადებით შემოვიდა მთელი ტურისტული ადგილები სავსეა ტურისტებით რომ იყვნენ სავსეა სასტუმროები ეს ძალიან გვახარებს რომ ეკონომიკა დუღს და მუშაობს ეს წავიკითხე თუ არა უცებ თითქოს ბინდი მომეხსნა თვალზე ჯიმი მე მივხვდი რატო ვიყავი აქამდე დეპრესიულად და ნიჰილისტურად განწყობილი ჯიმი იცი რატო ვიყავი ეგრე იმიტომ რომ ნაცი ვარ. ანუ არა, იმიტომ რომ თქვა პრეზიდენტი მიხელ სააკაშვილი მომწონს ან მის ჩამოსვლამინ. არა, უბრალოდ დაუნახავი ვიყავი. მივხვდი რომ ვერ ხე შენც ახლა ჯემი არ ვიცი რუსთავში დუღილი მოდის თუ არა, მაგრამ დღეს რო გამოვედი გარეთ. ქალაქი ყვავის, ხო არა, გადაობთ, ანუ აი ყველგან დოვლათი ყრია. ყველგან არის დოვლათი. და ეს ნიჰილისტური დეპრესიული დამოკიდებულება შევეცვალა. იცი რა მაინტერესებს ჯიმი? ორი რაღაცა მაინტერესებს, რომ ერთი რამეს ეწევიან ესენი თუ რაღაცა ნარკოტიკს იღებენ ისეც, რომელიც ხანაირად აჩვენებს სოფლიოს. რა დოლათი გვაქვს და რა ზრდა დაინახავს? ვინ დაინახავს ზრდა? ხო, არა, თან როგორი რაღაცა არის, სი ლოკდაუნის შემდეგ, როდესაც ყველაფერი გაჩერებული არის, ხო, ახლა რაღაც პატარა ზრდაც პროცენტებში არის. შთამბეჭდავი პროცენტი არის, მაგრამ თუ შეადარებ ნორმალურად როცა ცხოვრობდით და ნორმალური რეჟიმი იყო და არ იყო პანდემია და იმას შეადარებ, არ იქნება ეს შთამბეჭდავი ზრდა და ამ დოლარში ეს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულზე რო ავიღოთ, მე მგონი ეს 10 წელი ერთ ადგილს კეპნით და წინ ვერ მივიწევთ. აი ეს ეკონომიკური გეგმა რო ქონდათ 10 წელზე გათვლილი, იქ იყო რაღაც გაორმაგებაზე იყო ლაპარაკი, ანუ შემდეგ 10 წელში თუ 9 წელში უნდა გაორმაგდეს ეს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე, ანუ შენი და ჩემი სიმდიდრე ხო და მაგრამ თუ შევადარებთ გასულ 10 წელს, ხო ერთ ადგილზე ვიყავით თითქმის დოლარში ხო და რას ემყარება ეს ოპტიმიზმი, არ ვიცი ნიკო, ჩვენი საერთო მეგობარი ჩიოდა რომ ისეც ხელა ამ აგვისტოშიო და ამ სიცხეშიო ეს გონება მეკეტებაო, მაგრამ არის ხალხი რომელსაც ყველა წელიწადის ყველა დროში ეკეტება. ამას თავი დავანებოთ, ახლა შენც განიცდი ამას და მეც განვიცდი, ხო? რაღაც კრედიტი მაქვს აღებული, არავის არ ვახევ ჩემს პრობლემას, შვიდად წნარად ბევრ სხვა რამეს გავაკეთებდი, ეკრედიტი რო არ მქონდეს გადაწყვეტილების მიღების ამბავში, ესე თვითონ მაწებს, ხო? ბოლო 4-5 წელი არის განუხრელად იზრდება ეს ის რეფინანსირების განაკვეთი და მიძვირდება ეს კრედიტი და ახლა მომწერა ბანკმა რომ როცა ავიღე სადღაც 11%-ამდე იყო ეს რაც ქვია ეს რეალური ისო და უკვე 14-ზეა ასული ჩემი ხო და ეს ხო თან დროშია გაწელი ახლა როგორ დაი ყველა ესე ხდება ნიკო აქ არის გასახარი ეს ამბავი რასაც ჩვენი ოპტიმისტი პრემიერ-მინისტრი ამბობს თუ ვერ ამას ვერ მოატყუებ იმას უსინათლოს ცოლი გარდაეცვალაო და არ უთხრათ ვერ მიხვდებაო ვერ გაიგებსო ეგეთი ამბავი არის მე და ბექა ხო იცი ქართული ანდაზების ფანები ვარ ჩვენი სამაგიდო ციგნი არის თედოს სახოკიას ქართული ხალხური ანდაზები
ხო, იქ არის ხათაშორის ერთი ესეთი ანდაზა ბადრიჯანზე გამახსენდა, რომ ბადრიჯანს რო ფთები კონდეს, მერცხალი იქნებოდა. აი ეს ჩვენს ეკონომიკაზე, ჩვენს პრემიერ მინისტრზე და ჩვენს ხელისუფლებაზეც იგივე ითქმის, თქო, კარგები არიან, მაგრამ მაყურებელს მინდა მოუწოდოს. ხო, ფთები აკლია. იცი რა, შეიძლება მართლა ჩვენ ვართ დაუნახავი ადამიანები, ან რაღაცა ჩვენ არ შეგვეხოს დოვლათის ყრა და დუღილი, თუ რაღაცა უკეთესად ახართ, გეხოცები დაწერეთ, არ დაგვიმალოთ რაღაცა ლანძღვაგინებას და იმას ისევე შეგვიძლია. ნიკო, აი, შენ ახლა არითმეტიკის ამბავი არის. შენ თუ გაქვს ერთი ვაშლი და იშოვე მეორე, ხო? 100%-იანის დაგაკ. ხო. მაგრამ შენ თუ გაქვს 100 ვაშლი და იშოვე ერთი ვაშლი, გაქვს 0001%-იანის და აი ეს არის, ხო? გაჩერებულები ვიყავით და რაღაცა ამუშავდა, იქ რესტორანი გაიხსნა, ქარხანა გაიხსნა, ვიღაცა მისვლა დაიწყო. კარგია ეს რაღაც უკან სვლას და ადგილზე კეპნას და იმას ისევ რაღაც პატარა ზრდა ჯობია, რაზია ლაპარაკი, ვის არ უხარია კაცო. არა კაცო, აფრიალო დროშაც და იმათო არ არის ეგ. უბრალოდ ის არის რა. ან ვინ ლაპარაკი ვინმე კარგად არის მართლა ჯერა თუ გვატყვეს ვინ ტყუბდება მაგითი ერთი და მეორე ვის ჯერ ანუ იმის და მიუხედავად რა პოლიტიკური აფილიაცია გაქვს ეხა ბოლო 2 წლის განმავლობაში ვინმეს ოჯახში უკეთესად არის საქმე ვიდრე მანამდე იყო ანუ ვიღაცების ოჯახში არის უკეთესად თუ პანდემიაზე იხეირე მაგრამ რამდენია ეგეთი არა არ არის ბევრი თან თუ გავითვალისწინებთ იმას რომ არც გვინდა ლაპარაკი მაგრამ რამდენი ადამიანი იღუპება და ბოლო არ უჩანს იქო შენ მონაწილეობ ამ შეტაკებებში ამ ვაქცინასთან დაკავშირებით. უი, აი, მადლობა რომ ეგ მითხარი, იმიტომ რომ მანდან მინდოდა დამეწყო და მე რამ დოლათმა ამჭრა. ბოლო რამდენიმე დღეა შემხვდა ესეთი ფრაზა, რომ არც ვაქსერი ვარ და არც ანტივაქსერი და ლაპარაკი ვაქსერებზე და ანტივაქსერებზე, რომელიც დაახლოებით ისე ჟღერს, როგორც არც ნაცი ვარ და არც ქოცი. ოღონდ, სუ სხვა რაღაცაა, იმიტომ რომ ეს არის, ნახე როგორ, ეს არის რო თქვა, რომ არც ნაცი ვარ და არც არანაცი. ანუ არავინ არა ვარ გამოდის, იმიტომ რომ ნაცი და ქოცი კიდე სხვების ბევრნი არიან და უმეტესობა მაგ დიქოტომიის გარეს არის, მაგრამ ვაქსერებს და ანტივაქსერებს გარდა არ არსებობს არაფერი ერთი. მეორე, ვაქსერები არ არსებობენ დაახლოებით ისევე როგორც არის ხალხი, ვისაც ბრტყელი დედამიწის ჯერა და არავინ არ ამბობს რომ რგვალი დედამიწელები და ბრტყელი დედამიწელები არსებობენ. არსებობენ ბრტყელი დედამიწელები და დანარჩენი სულყველა. იმიტომ რომ ის არის რაღაცა სიგიჟე. აკაც ვაქსერები და ანტივაქსერები თანაბარი წონის რამე არ არის. არიან ანტივაქსერები და არის ყველა დანარჩენი, რომელიც ცდილობს, რომ დღეში 40-50 კაცი არ დაიღუპოს და ბავშვები სკოლაში წავიდნენ და რაღაცა იქნება გვირაბის ბოლოს სინათლე გამოჩდეს. იმიტომ რომ ბრავიხა აკაც და ისედაც არაერთხელ მიწუწუნია, იმიტომ რომ ჩემი აზრით ხელისუფლების ნაბიჯები ამ პანდემიასთან დაკავშირებით იყო განსაკუთრებით ბოლო დროს ყოლა და არაადეკვატური, მაგრამ მაინც ახლა შიგნიდან მიბიძგებს ხოლმე ეს პირადი პასუხისგებლობის მოთხოვნა ადამიანების მიმართ, რომ გასაგებია, რომ შეიძლება მთავრობა გივარგოდეს ან არ გივარგოდეს, მაგრამ ნუ შენითაც არ უნდა იყოს იმაზე, ვინც არ უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი ან პრეზიდენტი იმაზე დამოკიდებული. მაგრამ რანაირად უნდა დააწესო შეზღუდვები 2 დღის წინ შენ თონიყავი იქ რასაც ზღუდავ და იცოდი რომ შეზღუდავდი ან ლაპარაკი იმაზე რომ აიკრძალა ქელეხები რაღაცა ჯარიმები დაწესდა და ხო თქვი აი ქელეხების და ქორწილების რეგულაცია და ამ შეკრებების დიდი მასშტაბური შეკრებების არც არასოდეს გაუქმებულა ეს რაც დავიწყეთ ამ ცხოვრების ცხოვრება ის მოქმედებდა ის წესი, როდესაც პრემიერ-მინისტრი ჩიქით და მიკროფონით რეალებდა იმ სუფრაზე. ხო, და თან რა როგორი ის არის, რა უხერხულობას, სულ ცოტა უხერხულობას მაინც უნდა გზნობდეს, ხო, რაღაც ერთი კვირის წინ ასეთი რამე გააკეთა და ამბობდა რა კეიფი დანაშაულია და რაღაცა და დღეს დგას და მოუწოდებს თვითონ სხვას რომ ნუ აი ეს არ გააკეთონ. განაცუდია რომ მოუწოდეს, მაგრამ ის არის რა ძალა აქვს ასეთ მოწოდება? მთელი 2 წლის განმავლობაში. მთელი 2 წლის განმავლობაში ხელისუფლების არც ერთ წევს არ უჩვენებია რომ რამე დაიკლო, გარდა სალამე ზურაბიშვილისა ბოლო დროს, რომელიც რაღაცებს დებს და ამბობს რომ არ გავაკეთებ, იმიტომ რომ პანდემია აქვს ქვეყანაში. არავინ ეძნობს აღარ იკლებენ წონასაც. და ხა ეგრე როგორ შეიძლება, ხო? რა ვიცი მე. ხო, ჩემს ბაბლში როგორც იტყვიან, ესეთი შემოვიდა მოკლედ ნარატივი რომ აი ჰუმანისტები რომ დაუტოვე უფლება ადამიანს ნუაბულინგებ და რამის არის ამ იმებმა ვაქსერებმა დახოცონ ეს ანტივაქსერები რა მნიშვნელობა აქვს რითი მოკლავ ადამიანს
სინამდვილეში პირიქით ხდება ხოლმე, როგორც ეს ისტორია გვიჩვენებს, ხო? გვაჩვენებს, ნიკო, ვინც ამტკიცებს, რომ დედამიწა მგვალია, იმას წვავენ კოცონს და ვინც ამტკიცებს, რომ დედამიწა ბრტყელია. ერთი ეგ, მეორე, ბოდიში, კიდე ჩაგეჭრები, რაც მე ანტივაქსერებისგან 2 წლის განმავლობაში რაც ვიდეომა გაკეთებული და დაწერილი, დედის ტრაკის გინება მივიღე და ის რომ შენ შვილებს ჩიპი თვალებში და შენი ოჯახი ამოწყდა, ვინ ვის აბულინგებს, გადახედეთ ერთამე ვინ რას წერს ხოლმე, ხო არ რა სისულელი. ხო. თან რა არის, ნიკო, იცი, აქ არის წმენის ამბავი, ხო არ არის, ცოდნის ამბავზე აქ ლაპარაკი. აი, ის ჩერნობილზე რაღაც ადრე გახსოვს, ის სერიალიც რო იყო, მაგ დროს დაინტერესდი და რაღაც ისიდი ეს დოკუმენტური ტექსტებიც წავიკითხე და იქ ერთი ფიზიკოსი იხსენებს, რომ იქ მონიტორინგის ჩასატარებლად იყო ჩასული ავარიიდან მალევე და იქ ჯარისკაცები მუშაობდნენ, ხო და რომ მოვდიოდითო ამ იმითო ავტობუსითო დავინახეო, რომ ეს ჯარისკაცებიო ჩამოსხდარი იყვნენო იქ ნიჩბებით და რაღაცებითო და სიგარეტს ეწეოდნენ. ახლა მე ჯარში ნამყოფი ვარ. ჯარისკაცებს აძლევენ რაღაც დავალებას, ნიკო, ხო? რა აი ეს უნდა გააკეთო. მორჩები და უნდა წახვიდე, ხო? და ნუ ახლა ჯარისკაცი ეგეთი არის, რომ აი ჭიმა წელავს დროს, რომ დრო გაიყვანოს და ისაქნას. და ეს ფიზიკოსი ამბობს, რომ აი მინდოდაო გამეჩერებინა, ნუ ეს თავისი ტრანსპორტი არ იყო და თან დროც შეზღუდული ქონდა. რომ რას აკეთებდნენ, რომ ეს სიგარეტს ეწევიან, გრადიაციას იღებენ, ხო? იხო თავს იხოცავენ. თვითონ დრო გაყავთ რაღაც, აი, როგორც ფიზიკოსი ხედავს რა შეიძლება დამართოს ადამიანს რადიაციამ, ხო? ასე ხედავს ექიმი და მეცნიერი რა შეიძლება დამართოს ამ ვირუსმა და ამიტომ გირჩევს, ხო, ამ იმას ვაქცინას. აი ესეთი მარტივი ამბავია. გასაგებია, რომ ბოლომდე 100%-იანი ცოდნა იმის გამო, რომ ახალია და ახალი დაწყებულია, მაგრამ უკვე რამხელა გამოცდილება, მაინც ალბათობა, ხო, იმის და ამის და როცა გეუბნება ამხელა მეცნიერი ექიმი გეუბნება, როდესაც ღვიძლი გაწუხებს, ხო, მიდიხარ იმ ექიმთან და ხო ნებისმიერ მკურნალობას იღებ და საოპერაციო მაგიდაზე წვევი, ხო? ამ შემთხვევაში რა ხდება? რატომ ვიღაც მაყვალადეიდას ბიზაშვილის იმის თანამშრომლის ამბავი უფრო დამაჯერებელია შენთვის, ვიდრე რომელიღაც ან ადგილობრივი, ან ფრანგი, ან ამერიკელი პროფესორის, ხო? აი ეს არის და ნუ ვერ ეგუები და გინდა უთხრა, რომ არ დაიღუპო თავი, ხო, რაღაცნაირად ვალსაც იხდი თორე ახლა. არავის არ მიუვარდები და თვალს არ გამოუთხრი და არ იმას უდავ და არც არავი, არც მე ვარ დაზღვეული, კაცმა არ იცის ჩემი ორგანიზმი რას იზამს, რო შემხდება კოვიდი, მიუხედავად იმისა, რომ ვარ ორჯერ აცრილი, მაგრამ იმის გამო, რომ ჯერა მეცნიერების, ასევე ჯერა იმის, რომ იმუშავებს და მეტი ალბათობა აქვს ასე გადავხდე. ჯიმი, ნუ აბულინგებ ახლა ვიღაცებს. ეხა შენ ეგ იყო ბულინგი, რაც შენ თქვი. რაც შენ თქვი, იყო ანტივაქსერების ბულინგი და ადამიანის თავისუფლების შეზღუდვა. ამასაკში ძნელი ადამიანი მოძალადე ლიბერალი ხარ შენ. ეხა შენ ხარ მოძალადე ბულერი, ბული, რავი რაც ქვია, საზიზღარი ადამიანი, რომელმაც აი ამ სიტყვებით უამრავ ადამიანს მიაყენა შეურაცხყოფა. ჩემს ასაკში, ჩემს ასაკში თერმოდინამიკის მეორე კანონის გვეუბნება ამას, ენტროპია იზრდება, ნიკო, უკეთესობისკენ აღარ იცვლებიან ადამიანები. ხო. კული მისდება ხოლმე. რაღაც იმ დღეს წავიკითხე, რომ შარიათის კანონი დაადგინეს, რომ ვაქცინა ჰალალია და აქვს უფლება იმას, ვინც შარიათის კანონს მიყვება, ან რაღაც ისეთი რა, უფრო კაცრი მიმდინარეობა. ჩვენს საერთო მეგობარს გიორგი ლობჟანიძეს ედო აიცრა ის ირანის აიათოლა, ის რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის მაღალი იერარქს ედო მოწოდება, რომ გვიანი იქნება მერე მონანიება და ლოცვები, თუ არ აძლევთ მაგალითს და არ მოუწოდებთ თქვენ მრევლს, რომ აიცრა. ნუ არ ვიცი ახლა ხო რა, რა გითხრა, ნიკო, აბა. გახსოვს, აი ძველ ამბებს რო ვიხსენებდი, ჯიმი, რომ თავის დროზე ერთ-ერთი მთავარი პრობლემა საქართველოს წინაშე, რაც 90-იან წლებში იდგა, რასაც ყველაზე უფრო აწუხებდა, იყვნენ იაღოვას მოწმეები. რომელთაც განსაკუთრებით და მაშინ იყო აი ერთი ამბავი, როდესაც იმ თავენთი მკაცრი წესები აქვთ, ბავშვს თუ ორსულ დედას არ უსხამდნენ სისხლს, იმიტომ სისხლის გადასხმის პრობლემა ქონდა და ყველა მაგაზე წუხდა, რომ ან მართლა შეწუხებელი იყო, იმიტომ რომ ის იყო, მაგრამ რავი, აღმოჩნდა, რომ ის ბავშვის და ყველაფერის უყალას თურმე ფეხზე კიდია, ოღონდ ისაქნან, რა ვიცი მე, რა თქმა უნდა. გულდასაწყვეტია, რაღაცნაირად ჩვენი განათლების სისტემა წავიდა უკან უკან. აი ეს წიგნი მაქვს, თუ ხედავ, ეს არის რეზო გაბრიაძის გედევანი. ეს არის მიხეილ გედევანიშვილზე, ექიმზე, ცნობილ ექიმზე და გამომცემელი, აი ილიას პირველი აკადემიური გამოცემა რო გამოსა, აი ილუსტრირებული კარგად და ის ეკაცია.
რენტგენის აპარატი რო დაპატენტდა, ხო, რენტგენის აპარატი ევროპაში რო დაპატენტდა, სადღაც ერთი წელიც არ იყო გასული უკვე ისა ყორღანოვის დღევანდელი ქიაჩელის ქუჩაზე კაბინეტი ჰქონდა გახსნილი რენტგენის და იმას იღებდა პაციენტებს და იმას. ახლა დღეს რო წარმოვიდგენ რომ ამ მასშტაბის ნოვაცია აქ ვინმემ შემოიტანოს, ალბათ თავზე დაალეწავენ იმ იმას აპარატს და ყველაფერს, ხო? და აი შენ სანამ ჩავერთვებოდით საუბრობდით ჩვენ, ხო, აი ეს მანიფესტი იმის აბიტურიენტების თუ ის ვერმოვა მათემატიკასთან და ხო, ეგ ვერმოვაცხარეთ, უბრალოდ ისე ჩვენ განვიხილავდით, რომ ვინც ჩაიჭრა მათემატიკაში, ქიმიაზე ვინც აბარებდა, თუ ზუსტად მოკლედ მანიფესტი დაწერეს, რატო არ უნდა რატო იყოს ცუდი ტესტი? ხო, მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენი განათლების სისტემა აი ვეღარ უძლებს ვერანაირ აი კრიტიკას და ასე რაღაცა არის შესაძლებელი განსაკუთრებით საბუნებისმეტყველო მეცნიერების მიმართულებით, ხო, არ შეიძლება ადამიანებს 21 საუკუნეში, როდესაც აი მობილური ტელეფონი გიჭირავს და აი სამყაროს ნებისმიერ წერტილში მუზეუმში შედიხარ, იქ შედიხარ, აქ ნებისმიერი ინფორმაცია არის, საქმე მეგობარი მყავს ექიმი, ისეთი ოპერაციების ნახვა შეგიძლია ონკოლოგიურის, ნეიროქირურგი, ყველა და აქ ჩვენ რაღაცნაირად აი ისეთ სრულიად ისა გვაქვს დაკარგული ამ მეცნიერების მიმართ ნდობა და რაღაც. თან ისეთი რაღაცის მიმართ მედიცინას რაც შეეხება, ეხა ხო 15 წლის წინ რაც კლავდა ადამიანს, დღეს მოგარჩენენ ისე რომ კერ მართავენ დაავადებას მორჩები. რა სხვადასხვა სიმსივნეებია, რომელიც ეხლა რომ რაღაცა ადრე დაგმართნო და აღარ იქნებოდი ცოცხალი. ეხლა ჩვეულებრივად ფუნქციონირებს. კი, არის სტენტები, გულისისინი, რომელიც ჯერ კიდე ეხლა შიცის მართვა არის, ფაქტობრივად კურნავენ, ანუ ბოლომდე ვერ კურნავენ, მაგრამ ჩვეულებრივად იცხოვრებ. რა ვიცი მე და არა, მაინც ის უნდა რომ აი ეს ის რაღაცნაირად ხო ის არის ახლა ჩვენთან რაღაც ის წამოვიდა ამ იმას ლიბერალისტთან ბრძოლაში, აქ ხო გვიწერენ რაღაცებს, ხო, რაღაც წარსულის გაიდეალება ხდება, ხო, აი რაღაც ამ კონსერვატიზმის წარმოუდგენელი ის არის რა, შეხედულებები და ინტერპრეტაციები, რომ თითქოს ადრე უფრო ჯანმრთელი იყო ადამიანი, ადრე უფრო დიდხანს ცოცხლობდა, ადრე უფრო ფიზიკურად ძლიერი იყო, უფრო დიდი იყო და სინამდვილეში ესე არ არის, ხო, ნებისმიერ ანთებას, ყურის ანთება შეეძლო, ბანალურ ყურის ანთება შეეძლო ადამიანი მოეკლა. სიცოცხლის ხანგრძლივობაც იყო აი დაახლოებით იმის ნახევარი, რაც დღეს არის, ხო, და ფიზიკურადაც უფრო დაბალი იყო, უფრო პატარა იყო და 1000 რამე ის პრობლემა ჭირდა და გაგვიმართლა რომ ვცხოვრობთ 21 საუკუნეში ასეთი განვითარებული მეცნიერების პირობებში და რაღაცნაირად ვერ ვირგებთ ამას. ხო. წარსულს რაც შეეხება, ჯიმი, მოდი გადმოგილოთ ახლა სიტყვას ტიხარის სტუდიაში. ხო და წარსულის და თანამედროვეობის დაკავშირებას ფიქრობ რამენაირად? კი, კი, ნიკო, რა, ხო, აი შენც ისახა. გადასვლების წელე თუ რა. შენგან ვისწავლე, შენგან ვისწავლე. რონალდინიო ვარ მე და შენ ხარ რონალდო, ანუ კი, ნიკო, აი ახლა ჩვენ ხო ისა ბევრი რამე, ესე იგი, ორი ამბავი მოხდა, ორი ერთი კვირის განმავლობაში, ერთი ის რომ დავით აღმაშენებელზე მორიგის გამოცხადდა სცენარზე კონკურსი, უნდა გადავიღოთ ხატრული ფილმი, სრულმეტრაჟიანი ხატრული ფილმი, კულტურის სამინისტროს ინიციატივა არის, ამისთვის გამოყოფილი აქვს $20,000, რამოდენიმე ეტაპია სერიოზულად უდგებიან როგორც ჩანს ამ სცენარის დამუშავება, ხედვები, ცალკე დიალოგები, ცალკე სიუჟეტი. ჯიმი, ბოდიში ჩაგერთვები, იმიტომ რომ არ შემისწავლია ეგ საკითხი და ორი სხვადასხვა ის შემთხვევა 20000 ლართან თუ დოლართან დაკავშირებით, რომ სცენარის განვითარებისთვის არის ეს თუ რაღაცა? ეს არის ეს არის მოსამზადებელი, ასე ვთქვათ, ხედვები, სცენარი და ხედვები, მერე როგორ უნდა მოხდეს ამის გატანა, გავრცელება, მოკლედ ეს არის მხოლოდ პროექტი, თორემ გადაღება მერე როგორ იქნება? ხო, ნუ ახლა ხო, აი ეს დასაბუთება ყველაფერი, სრულფასოვანი სცენარის შექმნა და ხედვების შექმნა არის ეს ამ ეტაპზე, თორემ ის ბუნებრივია მერე მეტი დაჯდება. ესეც სამ ეტაპიანი არის, როგორც ჩანს სერიოზულად უდგებია, ნიკო. და მეორე კიდე აი ეს ბუნებრივია, ეს ახლა 12 აგვისტოს უკავშირდება და ეს დიდგორობის ამბავი და გადავიხადეთ და 900 წელი და ეს ამ 900 წელს უკავშირდება. მაინც ქართული და ზერელე მიდგომა, ნიკო. ახლა თუ ესეთი მნიშვნელოვანი ამბავი არის, რომ ფილმი უნდა გადავიღოთ და აი ამ 900 წელი, ეს 900 წელი ახლა გუშინ ხო არ მივხვდით, რომ 900 წელი და მგვალი თარიღი იყო, შეიძლებოდა ორი მოგვეპარა ეს მგვალი თარიღი.
ხო, არა, თადარიგი დაგვეჭირა და წინასწარ გამოგვიცა, დღეს უკვე აი ამ 900 წლის იმაზე კინოთეატრებს ან ხო, კინოთეატრებს როგორ შეнахავ დისტანციურად მაინც გვენახა ეს ფილმი, ხო. იცი რა არის, მე მაინც ესე წარმომიდგენია, ნიკო, ჩვენ დღესაც დიდგორის ბრძოლა გვაქვს აი ამ კორონასთან და რაღაცა და იქიდან ეს ისინი კორონას თავიანი რაღაც სელჩუკები და აქედან ჩვენი პრემიერ-მინისტრი ჭიქით და მიკროფონით ხელში მიგვიზღვის და ოღონდ დავით აღმაშენებლის ნაცვლად ირაკლი ღარიბაშვილია, ხო, ეს განსხვავება დიდგორის ბრძოლაში. ხო, თუ სერიოზულად ვილაპარაკებთ, ნიკო, ხო, რაღაცნაირად აი ეს ისა, ცუდი კი არ არის, ბუნებრივი არის, ახლა ჩვენს ისტორიაში უფრო მნიშვნელოვანი მეფე, ну, ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკოსი და ისტორიული ფიგურაა, ხო, და მასე რომ ფილმი გადაიღოთ და მისი საქმეების წარმოჩენას შეუწყოთ ხელი და პროპაგანდას, ცუდი არ არის, მაგრამ აი ყველაფერი რაღაც ეს პირველი მცდელობაც ხო არ არის, სააკაშვილსაც ჰქონდა და ახლა ამათაც აქვს და ალბათ адрес იქნებოდა, ხო? აი რაღაცნაირად იცი როგორი ის არის, აი პროპაგანდისტვის გამოყენებას გავს ის ნიშაც, აი ესეთი ნიშას 2005 წელს ჰქონდა ის იდეები, რომ აი უკვე წინასწარი, აი წინასწარი მასშვებოდა რაღაცა, ემზადებოდა იმ დიდგორისთვის და რაღაც ესეთი და რომ აი სწორებას იღებდა მასზე და ესენიც ახლა რაღაცნაირად აი ამათმა იციან მისი ფასი და ესენი არიან მისი მემკვიდრეები და აი რაღაცნაირად პროპაგანდასთან, აი დღევანდელობასთან მიბმას აკეთე. ეს ჩანს აიდან, იცი რომ ცდილობენ სულ მხატვრული გადაიღონ. ხატრულის გადაღება ბუნებრივია შეიძლება, მაგრამ ხატრულს მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება, ნიკო, ღირებული თუ თვითონ შემოქმედი, აი კომერციული რაღაც თვალსაზრისით და ასე შემდეგ გადაწყვეტს რომ ეს იყოს პროდუქტი, ფილმი იყოს სრულფასოვანი. თუ შენ გინდა ისტორიის წარმოჩენა რა იყო, როგორ იყო, მაგალითის მიცემა მერე დასკვნების გამოტანა და მაგალითის მიცემა მომავალი თაობის დასკვნა, გადასარევი იქნება დოკუმენტური ფილმის გადაღება. ანუ ახლებური მიდგომით, ახალი ისტორიკოსების, ახალი ცოდნით, ახალი კვლევების დაფინანსება. აი ისა გითხარი შენ, ხო, აი რაღაც ტექსტები იმის გამო რომ პოდკასტის მოსმენა დაიწყე, აი ეს ალეკო მიქაბერიძის და ნიკა ხოფერიას ამ ნაპოლეონის იმით დაინტერესდი ბოლო დროს განსაკუთრებით, ხო? აი ნიკო, რა რაოდენობის ციგნი და ნაშრომი იწერება, იცი? აი ვერ წარმოიდგენ. ყველა თავისე ახლებურად რაღაც ისეთი, ხო, აქ ჩვენ რაღაც ერთ და იგივე. მაგრამ იცი რა წარმოვიდგენ, ჯიმი, იგივე ვთქვათ ახალი თაობის ისტორიკოსებთან ურთიერთობა მას სწავლა და ასევე მეორე პოდკასტი, ნიკა წარე პოდკასტი თუ მოგისმენია ერთი ორი თუ ვიცი რომ მოგისმენია, ეგეც ძალიან კარგია, ბარემ ეგეც ჩასვათ ახალი. ბოლო ეპიზოდი ჰქონდათ ზუსტად ეგ დავით აღმაშენებელზე დიდი 2 საათზე. ხო და ბოლო არ მომისმენია, მაგრამ სამაგერად მანამდე რაც მომისმენია არის რომ ვინც რამე ცდილობს რომ ახლებურად გადაიაზროს, შეხედოს, კი არ გააკრიტიკოს, უბრალოდ რომ აი ნახეს ინამდვილეში როგორი იყო ესე, ისინი ხვდებიან კრიტიკის ქარცეცხლის, არა გინების და ჩაქოლვის ტალღის ქვეშ ხალხისგან, რომელიც არ არიან ისტორიკოსები და უბრალოდ ისტორიას უყურებენ როგორც რელიგიას, რომ ხელი არ უნდა ახლო, ეს არის აი რაღაცა ჩვენი წმინდანები იმათი ჯოჯოების და მონსტრების წინააღმდეგ და როცა ამბობ რომ იცი რა არისო ეს რაღაც სხვა მან სიღრმეებიც იყო, უფრო საინტერესო იყო ვიდრე შენ გონია. კი, ბუნებრივი, აი ერლო მახვლედიანის ისა მაგ სტატიების კრებული მაგ ძველი ნიკო და იქ არის რომ ისა ეს თვითონ ეს ერლომი გადასარევი მწერალი და სცენარისტი ამბობს რომ მე ყოველდღიურობის ისა ვარო რა, მონა ფანი და მოყვარულიო, ხო, აი ზეიმები მხმაურიან ისინი არ მიყვარს, როგორც კი ზეიმი გადაივლისო, ხო, და სადღაც მე სამზარეულოში ჩურჭლის რეცხვას ვიწყებ, ფიქრს რო ვიწყებ, ხო, მე უბრუნდები ჩემ სტიქიასო. ის უფრო მნიშვნელოვანია აი დიდგორამდე როგორ მივიდა, რა ძალისხმევით მივიდა, რა შრომით მივიდა, როგორი ნებისყოფით მივიდა, იმის ჩვენება ვიდრე აი ეს რომ რაო ყველაზე მაგრები ვარ და ეს იყო და ეს იყო, ხო, ბუნებრივია, მაგრამ ეს ხო მილიონჯერ თქმულა. ეს რას გავს, ნიკო, იცი? აი 90-იან წლებში სრულიად ყველაფერსო დედა ქონდა ნატირები და უბანიდან არ გავდიოდით და იქ სმა და ბირჟაობა და სიგარეტის მოწვევა. აი იმ პერიოდში თუ გახსოვს, მკლავჭიდი განვითარდა საქართველოში. აი ზაურცხადაძე გახსოვს, პირველი ისა ყავდა ჩემპიონი და იქ სოფლიო ჩემპიონი გახდა და ის იყო ლეგენდა, ის ამერიკელი მკლავჭიდელი, ეს ბრზენკი გვარიც მახსოვს და იმასაც გადაუწია და ეს ამბავი მოვიდა უბანში და ერთი ყავდა რა მეგობარი, რომელიც ფიზიკურად სუსტი იყო, არც უარჯიშია, ყველა
ქუჩას რაც ახასიათებს, ყველა ის მანკიერება ქონდა, ეს სუსტი ფიზიკურად და ის დაინტერესდა ამით, რომ ხელი უნდა, ნუ მსოფლიოში აბსოლუტური წონა ყნები და ეს გაკვირვებული, ანუ ყველა სუ ყველა სუ ყველა წონისას, ანუ ყველა აუ რა მაგრები ვართ ეს კეთილი მოხმული ქართველები, ანუ თავის თავზეც მიიწერა, გაიგე? ხო და აი ეს რომ ყველაზე მაგრები ვართ, რომ დავითი ყავდა, ეს ხო გასაგები არის. მაგრამ ამ იაფიმას რაღაცნაირად ერთ დღიან პროპაგანდას რო გავწდეთ და აი სერიოზული ნაშრომები დაფინანსდეს, გამოცემა დაფინანსდეს, ფილმების გადაღება ბიჭო, აი დაჟე სერიოზულზე არ ხურდები, რომ არ არის აუცილებელი, რომ როგორც იყო რეალურად იმაზე იყოს მაინდამაინც. აი ავიღოთ კონსტანტინე გამსახურდიას ნაწერები, რომ ჩემი საყვარელი მწერალი არ არის, სტილი არ მომწონს მისი, მაგრამ თქვა წამიკითხავს დავით აღმაშენებელის და დიდოსტატის მარჯვენაც. ეხა არა მგონია რომ კონტროვერსიულ აზრს ვამბობდი, რომ შედარება არ არის უბრალოდ დიდოსტატის მარჯვენა მიყვარს, კარგი წიგნი არის, მიუხედავად რომ რაღაცეებზე სტილზე ვერ უკაიფობ, მაგრამ ნუ ვინოხერი ხო, ბევრი არა გვაქვს ეგეთი წიგნი. დავით აღმაშენებელი არ მომწონს, ან ისიც რომ მომწონდეს, ეს უკეთესია ცალსახად. და ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც არის, რომ პროტაგონისტი ვინც არის, მთავარი გმირი, მეფე არის, ხო, ორივე განდა აქ არის, მიუხედავად იმისა, რომ უშიშვარია ვითარცა უხორცო კი არა და რა ქვია უშიში ვითარცა უხორცო. ხო. თავისი მინუსები აქვს, ანუ ის კი არ არის რაღაცა წმინდანი მეფე, რომელიც ყველაფერს სწორად აკეთებს, არა სწორსაც აკეთებს, სწორსაც უფრო ის არის ღრმა დახასიათება და უფრო საინტერესოა იმის გამო, რომ არ უყურებ რაღაცა სუპერმენს, რომელიც ამარცხებს ვიღაცა არა სუპერმენებს, არამედ ხედავ რა ადამიანს, რომელიც იბრძვის, მიქარავს რაღაცებს, რაღაცებს სწორად აკეთებს და მაგითომაც არის. მაგრამ მე რას მამბო, ვიცი? აი ეგ მაგას იზამს თავისუფალი შემოქმედი, როდესაც სახელმწიფო შეკვეთა არის, აი ეს წმინდანზე და თავარ პოლიტიკურ მოღვაწეზე, ის იქნება კლიშეებში ჩასმული, უნებრივია და არ ექნება ეფექტი. ამის თქმა მინდა. აი მორიგი ის იქნება, აი ჰეი და აი როგორც სხვათაშორის ის ჰქონდა არჩა მიგდია ლინკი, იმედს ჰქონდა პირდაპირი რეპორტაჟი იმ დიდგორის იმაზე ველიდან, ხო? აი რაღაცა ეს ის ბერიკაობას გავს, ხო? აი ეს ტალავარით ეს გაბურზგნული ამ იმით რო ხმალაობენ და რაღაცა. სხვათაშორის მე მანდ ვარ ერთ-ერთ დიდგორობაზე ნამყოფი, ნიკო, მაშინ გაზეთში მუშაობდი და რეპორტაჟი დავწერე, ლევან სანიკიძე მყავს ჩაწერილი, ლევან სანიკიძეს დიდი წვლილი მიუძღვის ამ დიდგორის იმ სახით მოტანაში, როგორიც არის. და ლევან სანიკიძეს რო ვიწერდი, მას გვერდზე ედგა, მაშინ სოფლის მეურნეობის მინისტრი იყო ბაკურის გულუა, თუ გახსოვს. გახსოვს, ნიკო? კი, კი, როგორ მახსოვს. ხო და აი ბაკურ გულუამ გააწყვეტინა და ბაკურმაც კი ილაპარაკა დიდგორზე. ხა ეს მახსოვს ის, რომ იმდენად ის აი იცი, აი ინფორმით გასაგებია, რომ პატარა ქვეყანა ვართ და მერე იმის შემდეგ რომ ესეთი დიდი გამარჯვებები და ესეთი მნიშვნელოვანი სახელმწიფო ვეღარ შეგქვენით და ბუნებრივად ვახდენთ იმ მოვლენის და იმის ასე ვთქვათ განდიდებას და მითოლოგიზებას და ასე შემდეგ, მაგრამ ხო დისტანცირდით არა, თან 21-ე საუკუნეა, ისევ და ისევ ყველანაირი წიგნია გამოსული, ყველანაირი ფილმია გადაღებული. ახლა მორიგი ჩვენი რაღაც პროპაგანდისტული ის რო გადავიღოთ, აი რა მაგრები ვართ და როგორი ისა ვართ, ხო? არ ექნება ეფექტი. თან მე თუმეტეს ახლა მართლა მაგრები ვართ, ანუ ვართ მე და შენ კი არა, დიდგორის ამბავში. არავინ მაგას კი არ აკნინებს, მაგრამ მართალი ხარ, აი ვის გადაუღია ესე სახელმწიფოს დაკვეთით კარგი ფილმი. ჯერდი არავინ არ იღებს ეგეთ ამას. ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში არის ხოლმე ჩვენ მოძმე რესპუბლიკებში, სადაც ასევე ხელისუფლების დაკვეთით იღებენ ეპიკურ ფილმებს, რომ აჩვენონ თავიანთი სიდიადე და ნუ რა გვაქვს კიდე ეგეთი ომის დროს გადაღებული ფილმები, რა სტალინმა დაუკვეთა, იმიტომ რომ საჭირო იყო და მეორე მსოფლიო ომი იყო და რაღაცა. აი ეს პროპაგანდაც ხო, აი როგორი რაღაცა არის, რომ აი ჩემს ბავშვობაში არავინ არ იძახდა, რომ აი მე ისა რო ხმალაობდით ან რაღაცა, ანუ გავიყობობდით და ომობანავს თამაშობდით და რაღაცა, რომ მე დავით აღმაშენებელი ვარ. აი გიორგი სააკაძე. რატო? იმიტომ რომ აი გიორგი სააკაძეს გვიჩვენებდნენ და ის და ახლა გიორგი სააკაძე ხო ესეთი კონტროვერსული ფიგურა, ეს ერთმნიშვნელოვნად ის ხო არ არის, ხო? აი ასე თანამედროვე მიდგომა იქნებოდა. აი ყველაფრის ჩვენება, აი მაქსიმალურად ასეთი მეცნიერულად მიახლოვებული სიზუსტით, ხო? ეს იქნებოდა კარგი და ამაზე უნდა დახარჯოს სახელმწიფო ფული. თან ახლა ხო ვიცით, ჩვენი ხელისუფლება გინდათ, მოკლედ, ზოგადად ხელისუფლება, აი ეს ჩვენი საქართველოს ხელისუფლება როგორიც არის ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში. იქ იქნება ვიღაც ფავორიტი რეჟისორი, იქ იქნება რაღაც ის და ნუ
გამოვა მორიგი უბადრუკობა. მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ ეს ჩანაფიქრი, როგორც ბევრი სხვა ჩანაფიქრი, ან არ განხორციელდება, ან სამომავლოდ გადაიდება და კიდე მომავალი მთავრობა გამოაცხადებს, რომ დრო არის, რომ ისეთ პერსონაჟზე გადავიღოთ ფილმი, როგორც ჩემს ფიგურას, ჩემს პოლიტიკურ მასშტაბში ეფერება, ისე ვიქნება ვიღაცა გამოჩენა. თუ არა და გადაიღო, უნდა იყოს ახლა ჩვენ რა გარდა იმისა, რომ ბიუჯეტის ფული წავა იქ და ბიჭო, ახალია ირაკლი ქვია, ერეკლე მეორეს მაინც ისაქნეს რა. ხო. მოდი ახლა ისა ბოლოში ვართ გასულები, კომენტარებს გადავხედოთ სწრაფად. კომენტარები ჩემო ჯიმი არის ესეთი: ნიკო, მობის გავს, სიმბოლური იქნება თუ მობის მუსიკა იქნება ტიხარიო, მაგალითად ფორსელენიო, მანდ ორი პრობლემა გვაქვს, ჯერ ერთი რომ მაგას საავტორო უფლებები გინდა, უნდა მეორე უთქვამთ რომ მობის გავხარო, არ გიждდები მობიზე პიროვნულად. ეგეც თქვენა. ჩვენმა მეგობარმა, რომლის სახელსაც ვერ გამოთქვამ ვერას დროს, ან ლაპარაკის ხმას აუწიეთ, ან ტიხრის მუსიკას დაუწიეთ, მეტკინა ყურები ხო გთხოვეთ რამდენჯერმე. გესმით იქით იმაში, ხალხი გწერს, რომ შევწუხდითო ეს ოხერიო, შიო, ხედავ, რომ და ნორმალაის ხმა, რომ ყურები არ ეტკინოს ხალხს. გადავეცი, როგორც დაინახე და არ ვიცი რა შედეგი მოყვება ამას. გიორგი გწერს ჯიმი შენ, რომ აი საკონ ვერ მასტრექს ვაშკაცაო, შენი ბლოგი, რომელიც ერთი კვირის რამდენიმე დღის წინ დაიდო იმაზე, ჩვენი პრემიერის კეიპზე, მაგარი გაასწორაო, ესე არ უწერია, მითარგმნე, მაგრამ ხო ეგრია რა. ახლა ის რომ ესე იგი პრემიერ მინისტრი ხარ და გავლენიანი ტიპი ხარ და არავინ კაცებს ხელს და დაგაჯარიმებს და დაგიჭერს, ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ უნდა დაარღვე? ჩვენ ხო ვიცით, ნიკო, აი მეორე მსოფლიო ომის დროს აი ეს მთავრობები და ის ინგლისის დედოფალი და ის ის იმას ანგარის უწევდნენ და რაღაც ის ბუხარში ცეცხს არ ანთებდნენ და რაღაც ესეთი და ხო, რაღაც ეგეთი ის მაინც გააკეთე კაც, რომ მოფარებულში იქეიფე, მოფარებულში. ხო, მოფარებულში ვიქეიფოთ მთავრობა, არ ნუ შეგვახარბებ, რომ თქვენ თონ არღვებთ თქვენივე წესებს. მარკ შეიდერი წერს, მგონი ტალახაძის მიმართ ცოტა სკეპტიკურად არის განწყობილი სტყული ფინა. აუ საღოლ, ძალიან სასაცილო. ის სტყული ფინა მომეწონა ერთი და თანაი რაღაცა ისე კი არ იგინება, ან რაღაცა ცოტა მანდეგ რესტორანში ხო არ დადისო ეგ სტყული ფინაო ჩემზე. იცი რა, რას ლაპარაკობდი წინაზე ბატონო მარკ შეიდერო? მე რო იყო სკეპტიკურად განწყობილი ტალახაძის მიმართ, რას დავაკლებ? ტიპი ოლიმპიური ჩემპიონია, ყველაზე მაგარი ოლიმპიური ჩემპიონი კი არ არის, ახლოსაც არავინ არ აყავს გარშემო. არ ხო არის ვიღაცას რო ოქრო აიღო, მაგრამ აი რას ბოლო მომენტში გააკეთა, აი ტალახაძე ახლოსაც უბრალოდ გვერდზე არავინ არ აყავს, ტიპი იმას აწევს ორ თავის კონკურენტს და ზევიდან კიდე რაღაცას დაასვამს. არ გინდა ჩემზე ჩაჭიჭინება, რომ სკეპტიკურად ვარ თუ არა განწყობილი, რა უნდა დავაკლო იმ გოლიათს, რომელიც ოქროებს მოკლეთ რა. არ ინერვიულო მაგაზე, ჯერ ერთი არა ვარ განწყობილი და რომს ვიყოს, არა უშავს ტალახაძეს მაგითი ვერ დავაკლებ ვერაფერს. მე მას ვუწოდე ნიკო ალქიმიკოსი, ესე ტალახაძე, რომელიც ოქროებს აკეთებს არაფერსგან. ნაის ტალახიდან. ჰა, ბექამ წერს, რომ ნიკოს ვიშვიში გარდაცვლილ ტურიზმზე ძალიან ყალბია, აქაც პროდასალურობას აწვება. საინტერესოა, ეს ტურისტი რუსი რომ ყოფილიყო, თუ იგივე რეაქცია ექნებოდა. შენი ჭირიმი ახლა არ გაბრაზდე ნიკო ძაა. აა, ვაფშე არ გაბრაზდები. ჯერ ერთი რა მოგეჩვენა ბექა, რა არაბუნებრივია, რომ მოკლულ ტურისტზე ინერვიულო რაღაცა გონია, რომ ეს არის არა ადამიანების ემპათიაში არჯდება, იმიტომ რომ რანაირად არის ყალბი? ანუ არა, თან წარმოვიდგინოთ ახლა რასაში სიკვდილიც არის და სიკვდილი ეს ხო არ არის, რომ სადმე გადაიჩეხა და რაღაცა ჯერ გააუპატიურეს და ალბათ რეგი განიცადეს. ანუ ეგ მაგაზე ვერ იმასიზ ამან ზუსტად არ ამბობენ ხო ჯერ? მე მგონი შეიძლება არ არისო ამბობენ, ანუ არ ვიცი ზუსტად როგორ მოხდა, მაგრამ ნუ რაღაცა ტრაიკული ამბავი იყო ერთი. მეორე, რუსი რომ ყოფილიყო, არ ვიცი როგორი რეაქცია მექნებოდა. შეიძლება იგივე რეაქცია მქონოდა, შეიძლება სხვანაირი. შეიძლება უფრო მეტად ყოფილიყავი დღემდე გაცოფებული, ნაცნობი რომ ყოფილიყო ჩემი, ან სადმე შემხედროდა და გამარჯობა მეთქვა და მერე სხვანაირად. სხვა რაღაცა რო ყოფილიყო, რა ვიცი, სომეხი რო ყოფილიყო, ან ქართველი ყოფილიყო, ან ირანელი, იგივე რეაქცია მექნებოდა თუ სხვა, რაც მაშინ, რა ვიცი, ეხანდელ რეაქციას ჩემით რას ცვლის, რომ სხვა შემთხვევაში სხვანაირი შეიძლება მქონოდა, ან შეიძლება არ მქონოდა. არაფერ შუაში არ არის, ეგ ერთი და მეორე, ორი კვირა გავიდა მაგის მერე და ეს ოხერი შსსმ რაღაცა თქواس რა. არ შეიძლება ესე. დანარჩენი ჩვენი აგერ სიყვარულები არის აქეთ.
შემდეგი ზაზაკ წერს, ანუ პატივისცემებს და რესპექტებს აგზავნის ორივეს მისამართით და ჯიმი შენზე ამბობს, რომ მე ვასებაო, მაგრამ ცოტა მემარცხენე პათოსი მიუღებელია ხოლმე ჩემთვისო. და ხელი ასწიეს. ხო, ეს იმას ნიშნავს, ნიკო, ცოტა ახალგაზრდობა გამიხანგრძლივდა, ხო, როგორ არის ისა საყმაწვილო მემარცხენეობის საყმაწვილო სენი. აი სიბერეშიც გადმომყავს. ახლა ნაღდი რო ვთქვა, ეგრე არ არის რა, ახლა კაკი გლანძღავენ ლიბერასტები, ლიბერასტები. შე რატო ეს ლიბერალი სალანძღავი არ მესმის, ხო? მაგრამ ნუ რაღაც ახლა არ არის რა ეს ერთმანეთისგან ყველაფერი გამიჯნული, ცოტა იდეოლოგიები და ნასესხები მაქვს. ახლა გარემოს დაცვის აუცილებლობის მჯერა და აი შრომის უფლებების დაცვის მჯერა, იმის მჯერა, რომ სიტყვაზე ერთი კინკილა ადამიანი, ხო, სიტყვაზე არ უნდა შეატოვო უზარმაზარ კომპანიას და მათ გაარჩიონ თავიანთი დავა, მაგალითად ამე პრობლემა რო შეექმნას სიტყვაზე აი რაღაც მულტი ტრანსნაციონალურ რაღაც 10 მილიარდის ბრუნვის მქონე კომპანიას და ვიღაც მუშას იოლად მოუგებს ის კომპანია. ამიტომ უნდა იყოს შესაბამისი კანონმდებლობა და რა. აი რაღაც რეგულაციების მჯერა და აი ეს თავისუფლებისის მჯერა რა, ახლა რა ვქნა. იცია, მე იმისი არ მჯერა, რომ მაინდა-მაინც ასაკთან ერთად პირიქი, აი რომ ამბობენ ხოლმე, რომ თუ ახალგაზრდობაში მემარცხენე არ ყოფილ ხარ, გული არ გქონია და თუ რო გაიზდები მემარცხენე ხარ. მე ვაფშე პირიქით თავარ, უნი სტუდენტი რა ვიყავი, უფრო გირჩელი ვიქნებოდი მაშინა პირადი პასუხისგებლობის და სახელმწიფოს ჩაურევლობის და რაღაცა ეგეთ ამბავში და მე რო ნელ-ნელა როცა ცხოვრება ვნახე, მივხვდი რომ თლათ ეგრე არ არის და თქვა რა დავინახეთ ჩემ შემთხვევაში, რომ რაც მეგონა, რომ მარტო ჩემი დამსახურება იყო, არ ყოფილა ეგრე. იმიტომ რომ შეხედავ, რომ თქვა რაღაცებს 90-იან წლებში ხა ოჯახში გვიჭირდა, კარგად არ ვიყავით, მაგრამ რაღაცები მქონდა, რაც ხვას არ ქონდა. რავი, papa ჩემი იყო მიშა ჭაბაშვილი, რომელსაც ციგნები ქონდა სახლში და ციგნის წაკითხვა რომ მინდოდა და ფიზიკურად იყო ის ციგნი აქ და ვიღაცა შეიძლება ჩემზე არანაკლებ ნიჭიერი კი არა, ბევრად უფრო მაგარი ტიპი გაიზარდა ისე, სადაც არ ქონდა სახლში ციგნები არიდო, რომ წაეკითხა სიტყვაზე. ან ვიღაცა რომელიც მოსიყვარულე ოჯახში გავიზარდა, სხვა სხვაგან გაიზარდა და ხო ხდები, გარემოს აქვს სერიოზული მნიშვნელობა იმას, რაც დაგიტოვეს შენ წინ მამაჩემმა, ბაბუაჩემმა, დედაჩემმა, რა ვიცი, რა მნიშვნელობა აქვს. ა გარემოს აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა. ხო, მე როგორ გამოიყენებ სხვა საკითხია, მაგრამ იგივე პანდემიასთან დაკავშირებით, ეს პანდემიას თუ სოციალურ ჭრილში არ განიხილავ შედეგებს, არასწორად შვები, იმიტომ რომ მე რატო კლავს ხო განსაკუთრებით ეს კორონავირუსი, იმიტომ რომ დიდი შანსია, რომ არაფერი არ მოგივა, როცა გემართება 100-დან რა ვიცი 95 შანსია რომ არ მოკვდები, მაგრამ ეს შანსი იზრდება თუ არასწორად მოხედეს და თუ არის გადავსებული საავადმყოფო და თუ მე ვარ მდიდარი ტიპი ან გავლენიანი ტიპი, რამე მხრივ ან პოლიტიკოსი ვარ ან რაღაცა ეპისკოპოსი ვარ ან ისა, ჩემი ადგილი იქნება იმ საავადმყოფოში და სხვანაირად მომხედავენ და სხვისი ადგილი ნაკლებად იქნება და ვიღაცა დერეფანში იწובה და აქ მშვენობა დერეფანში წავხარ თუ პალატაში. ახლა მაგ კუთხით თუ არ შეხედე რომ არის განსხვავება, რომ ვიღაცას ვისაც არა აქვს ის პრივილეგია ან ფუფუნება ან სხვანაირად დაიბადა, მოკლედ რა, მე მაინც პირადი პასუხისგებლობის კაცი ვარ, მგონია რომ რაღაცა არ გათავისუფლებს ის რომ ცუდ ადგილას დაიბად, ეგეთი გამოთქმა მაქვს ნანახი, ის რომ არის ბევრი რაღაცა რაც შენი ბრალი არ არის, მაგრამ შენი პასუხისგებლობაა და ძალიან მომწონს ეგათო თქო ხომ რომ ჩემში ჩავინ ერგო ეგ არ რო ახსნათ რომ თქვა ისა კარმა პანჯარა ჩამიმტრია სახლში, ჩემი ბრალი არ არის, ქარი იყო, მაგრამ ის პანჯარა უნდა გაკეთდეს, რაც ჩემი პასუხისგებლობაა. შეიძლება არ ვიყავდა მოსიყვარულე მშობლები და ვერ მომცეს სათანადო განათლება და რაღაცა იმაში გავიზარდე, მაგრამ მე რასისტი ნაგავი თუ არ და ვიღაცებს თავში ურტყამ, ჩემი ბრალიც არა, გასაგებია რატო მოვედი ესე, მაგრამ რა ვიცი, სხვები იყვნენ, ვინც არ მიიღეს იგივე განათლება და სხვანაირად გაიზარდნენ და ხალხი უყვართ და გამოდიან და რაღაცა. მე ჩემს პასუხს დაუბრუნდები, რომ მოკლედ ესე არ არის რომ ამ პინოჩეტი ან ჩეგევარა, ხო რაღაცა სხვა ბევრი ის არის სხვა კომბინაცია. ძალიან მომეწონა ეგა. ძალიან მომეწონა და გავიმეორებ და არც კი დავასახელებ რომ შენიყავი მაგისი ავტორი. ესე ვიტყვი. სხვა დროს რო ვიდგები, არც პინოჩეტი, არც ჩეგევარა. ხო, ესე თქვი, ერთმა ჭკვიანმა კაცმა როგორც თქვა, ესე ხო იციან ხო? კი. და აქ კიდე ბლომად არ მაქვს დრო გაგვივიდა ყველანაირი ყველაფერი. გვაპატიებენ ნიკო. გვაპატიებენ. აგ მთელი ამ გიორგის 22 პასუხი რაღაცა და ისევ ნაცების აკრძალვაზე ლაპარაკი. ნაცების აკრძალვაზე. აი ხო, ნაცების აკრძალვაზე. ნუ მაშინ სულ ცოტა უნდა გაასამართლო, ხო? ახლა ესე აკრძალო რა ახლა.
გაასამართლეს, ხო? ხო, გაასამართლე. აცხნეს, მე მომხრევარ რომ ვინც რამე დანაშაული ჩაიდინა ყველა ციხეში იყოს. არ ვიცი, შეიძლება ისეთი აზრი აქვს საკამათო, ჯიმი. ხო, ანა, ნუ სასჯელის მიხედვით ახლა ყველას თავისი, ხო? ახლა ციხეში იქნება თუ პირობითი იქნება თუ ის იქნება გირაოთი, ნუ. ხო. ხო. კაი, მოხდები ხო ჩასვეს? ხო, გადავაცილეთ ყველანაირ ყველაფერს, მაგრამ ნუ კარგი, ახან სუბუქი არა გვაქვს აქ. იმედია მიხვნენ ჩემს მილიტარისტულ იმას. დიდგორის გამოგაცვია, ხო? ხო, ჯაჭვის პერანგი ვერისა, ბიჭო, აი მარგველაშვილი რო ქსოვდა, ჯაჭვის პერანგს ხო არ იქსოვდა მაშინ? შეიძლება. ამით დავამთავროთ და იმედია იღლიათ კარგად არ მოიქერა, თორე მანდ პრობლემებია ხოლმე. ხო.